მოგესალმებით. დღეს ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერში ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოში ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ, გენდერული თანასწორობის საკითხებზე, ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და ბავშვთა უფლებებზე. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან პრემიერ-მინისტრის თანაშემწე ადამიანის უფლებათა და გენდერული თანასწორობის საკითხებში ქალბატონი სოფო ჯაფარიძე და ადამიანის უფლებათა დაცვის სამდინოს მრჩეველი ბატონი თორნიკე დვალი. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ვიმედოვნებ რომ ძალიან საინტერესო დისკუსია გვექნება. პირველი კითხვით მინდა გადავიდე ქალბატონ სოფოსთან. ქალბატონო სოფო, ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტის ზრდასთან დაკავშირებით რა რეგულაციები იგეგმება? ხომ არ შევა რაიმე სახის ცვლილება კანონში იმის გათვალისწინებით, რომ გასული წლის სტატისტიკის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ამ კუთხით ვითარება საგანგაშოა, რადგან 3000-ას და მხოლოდ შემაკავებელი ორდერის განცხადებები. ამასთან დაკავშირებით რომ გვესაუბროთ, ხომ არ არის არაეფექტური ეს ორდერი? კი ბატონო, მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა თქვენს გადაცემაში მოწვევისათვის. ქალთა და ოჯახში ძალადობის თემა არის ნამდვილად ძალიან მწვავე საკითხი დღევანდელ დღეს და ეს ის საკითხია, რომელზეც სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვან ყურადღებას ამახვილებს. თქვენ აღნიშნეთ რამოდენიმე პრობლემა, როგორც სტატისტიკის მიმართულებით, ისე თქვა საკანონმდებლო სივრცის თვალსაზრისით. მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია ცნობილია აქამდეც, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ჯერ კიდევ შარშან საქართველოს მოახდინა ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ხელშეკრულების რატიფიცირება, რომელიც გახლავთ ევროპის საბჭოს კონვენცია ქალთა და ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებზე, ეგრეთ წოდებული სტამბოლის კონვენცია. და როდესაც იუსტიციის სამინისტროს ძალისხმევით ეს პროცესი დაიწყო, რატიფიკაციის პროცესი გულისხმობ, ამან მოიცვა 25 საკანონმდებლო აქტში საკანონმდებლო ცვლილების განხორციელება და ეს ყველაფერი გაკეთდა იმისათვის, რომ ჩვენი ადგილობრივი კანონმდებლობა მაქსიმალურად შესაბამისობაში მოსულიყო იმ სტანდარტებთან და მოთხოვნებთან, რომელიც საერთაშორისო ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი საკანონმდებლო სივრცის გაუმჯობესების კუთხით უკვე გადადგმულია, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სივრცე გამოსწორებისათვის ჯერ კიდევ ასე ვთქვათ დახურულია. მნიშვნელოვანია ის, რომ ნებისმიერ გამოწვევაზე, რომელიც პრაქტიკული იმპლემენტაციის კუთხით ასე ვთქვათ ხდებათ სამართალდამცავ ორგანოებს თუ ნებისმიერ გამოწვევაზე, რომელზეც საუბრობენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მუდმივი დისკუსია არის მხარეებს შორის და მუდმივი ფიქრია იმაზე, თუ კიდევ როგორ დაიხვეწოს კანონმდებლობა. მაქსიმალურად კოორდინირებული მუშაობა მიმდინარეობს სახელმწიფოს და შესაბამისად თქვათ მხარეებს შორის იმისათვის, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს კანონმდებლობა და გამოსწორდეს ის პრაქტიკული ხარვეზები, რაც კანონმდებლობის პრაქტიკული იმპლემენტაციის თვალსაზრისით არსებობს. შემაკავებელ ორდერებს რაც შეეხება, ამ ცვლილებათა ნაწილი შეეხებოდა ზუსტად შემაკავებელი ორდერების, ასე ვთქვათ, ძალაში შესვლას, თუ კი ადრე 24 საათი იყო საჭირო სასამართლოს მხრიდან ორდერის მოქმედების დასადასტურებლად და ძალაში შესასვლელად, რაც გარკვეულ პროცედურულ, ასე ვთქვათ, წინაღობებს წარმოქმნიდა როგორც თვითონ პოლიციელებისათვის, ისე მსხვერპლებისთვის, ახლა ეს მოთხოვნა მოიხსნა და უკვე გამოწერისთანავე შემაკავებელი ორდერი შედის ძალაში. რაც შეეხება ორდერებზე მონიტორინგს, ანუ ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არის უფრო მეტი საქმე განსახორციელებელი და ჩვენ ვფიქრობთ ელექტრონული მონიტორინგის სისტემის დანერგვაზე, რაც გულისხმობს როგორც მოძალადეზე, ისე მსხვერპლზე მონიტორინგის განხორციელებას იმისათვის, რომ ამ შემაკავებელი ორდერებით გათვალისწინებული შეზღუდვები შესრულდეს და ის პირობები, რომელიც აი ამ დოკუმენტით არის, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული, მაქსიმალურად იყოს დაცული და სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს ჰქონდეთ სწრაფი და ადეკვატური რეაგირების საშუალება. კი, იმიტომ რომ როგორც გვახსოვს, ბარნოვის ქუჩაზე მომხდარი შემთხვევა, შემაკავებელი ორდერის დაწერის შემდეგ მოყვა მაინც მსხვერპლი, ხო? აქ ცოტა სხვა ვითარება იყო და მინდა უბრალოდ მაყურებლისათვის განმარტო, რომ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში, როდესაც ქალბატონი და მისი შვილი მიბრძანდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროში, ანუ რეალურად საუბარი იყო რისკებზე, რომელიც ემუქრებოდა დედას და არა შვილს, რომლის მიმართაც საბოლოო ჯამში ფატალური შედეგი დადგა. ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტრო სამწუხაროდ არ იყო ინფორმირებული ამ რისკების თაობაზე და შესაბამისად ვერ მიიღებდა ვერანაირ ადეკვატურ ზომას, რაც თავიდან აგვარიდებდა ამ
შედეგს, რომელიც სამწუხაროდ მივიღეთ. შემდეგი კითხვით მინდა გადავიდე ბატონ თორნიკესთან. ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა, დემოკრატიული რეფორმები და სამთავრობო სამოქმედო გეგმა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ რეგიონის მოსახლეობას მივაწოდოთ ის ინფორმაცია იმ რეფორმებზე, რომლებიც საქართველოს მთავრობამ გაატარა. თუ არის ამ კუთხით დასახული ეროვნული სტრატეგია და აღნიშნული სტრატეგიის განხორციელების მიზნით, რა ნაბიჯებს დგას საქართველოს მთავრობა? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. სოფო საუბრობდა გენდერული თანასწორობის მიმართულებით საქართველოს მთავრობის მხრიდან განხორციელებულ და დაგეგმილ ღონისძიებებზე. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის მხოლოდ ნაწილი იმის, რასაც საქართველოს მთავრობა აკეთებს ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში. თქვენ ახსენეთ ეროვნული სტრატეგია და პრინციპში მთლიანი ჩარჩო ამ ღონისძიებების უნდა დავინახოთ ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგიის კონტექსტში, რომელიც მიღებული იქნა 2014 წელს საქართველოს პარლამენტის მიერ. ეს გეგმა 2020 წლამდე გაწერდა იმ პრიორიტეტებს, რომელიც უნდა ქონოდა სახელმწიფოს ამ მიმართულებით. შესაბამისად, სწორედ ამ სტრატეგიაზე დაფუძნებით საქართველოს მთავრობამ განავითარა პირველი სამთავრობო სამოქმედო გეგმა 2014-2015 წლებზე გათვლილი, შემდგომ ამას მოყვა 16-17 წლებზე გათვლილი გეგმა და დღეს ჩვენ გვაქვს გეგმა, რომელიც 2018-2020 წლებზე გაწერილი, მიმდინარე თვეს დამტკიცდა და სწორედ ეს გეგმა გაწერს ყველა იმ ღონისძიებებს, ამოცანებს, მიზნებს, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს ამა თუ იმ მიმართულებით შემდგომი 3 წლის განმავლობაში. და საკურველია მთავარი ამოცანა არის ის, რომ კონკრეტული მიმართულებებით ჩვენ მივახციოთ პროგრესს და ის პრობლემები, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს ქვეყანაში, ამ პრობლემების დაძლევა, ამ გამოწვევებზე ეფექტური პასუხის გაცემის შესაძლებლობა გქონდეს. შესაბამისად, სწორედ ეს არის ის, რასაც საქართველოს მთავრობა ამ მიმართულებით აკეთებს. რაც ეხება თვითონ სამოქმედო გეგმას, ის საკმაოდ ისეთი კომპლექსური დოკუმენტია, რომელიც 28 თემატური თავისგან შედგება, რომელიც პრაქტიკულად ფარავს მთლიან სპექტრს ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. ის მოიცავს როგორც სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებს, ასევე ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ უფლებებს და ასევე ის ფოკუსირებულია კონკრეტულ მოწყვლად ჯგუფებზე, მაგალითად თქვენ ახსენეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ერთ-ერთი თავი მიემართება ბავშვთა უფლებებს, ასევე იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებებს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს არის ძირითადი ჩარჩო დოკუმენტი, რომელთაც საქართველოს მთავრობა ხელმძღვანელობს და ხელმძღვანელობს შესაბამისად სახელმწიფო ამ მიმართულებით. ცხადია, რომ ფორმატი და თვითონ დრო არ გვაძლევს საშუალებას უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ გეგმაზე და იქ არსებულ პრიორიტეტულ მიმართულებებზე, თუმცა ცხადია დაინტერესების შემთხვევაში ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს ექნებათ შესაძლებლობა ეს დოკუმენტი ნახონ. შესაბამისად, ჩვენ მსმენელებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ეს დოკუმენტი ამ დოკუმენტს უფრო დეტალურად გაეცნონ, იმიტომ რომ ის უკვე არის საჯარო და ხელმისაწვდომი მათთვის. ყოველი მე-11 ქალი მეუღლის მხრიდან არის ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი. ქალთა 35%-ის ქცევა ძალადობის გამოყენებით კონტროლდება პარტნიორის მხრიდან. ქმრის მიერ ცოლის ცემას გარკვეულ შემთხვევაში დასაშვებად მიიჩნევს ასევე ქალთა 34%. სწორედ იქ ირღვევა ქალის უფლებები, სადაც ყველაზე დაცულად უნდა გრძნობდეს თავს. გენდერული თანასწორობის ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებული და მიმდინარე ღონისძიებების შესახებ რომ გვესაუბროთ. კი ბატონო, თქვენ კვლევა ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს 2017 წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციისა და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ ერთობლივად ჩატარებული კვლევა, რომელმაც აჩვენა ის სამწუხარო შედეგები, რაც ჯერ კიდევ საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, არსებობს დამოკიდებულებებთან მიმართებაში, ქალთა და ოჯახის ძალადობას გულისხმობ და ძალადობრივ დანაშაულებს ზოგადად. თუმცა ამ კვლევამ აჩვენა ერთგვარი პოზიტიური ცვლილებებიც და დინამიკაც. კვლევა 2017 წლამდე ჩატარებული იყო 2009 წელს და აი 2009 წელთან მიმართებით და თანაფარდობაში რეალურად გამოჩნდა ის სურათი, რომ საზოგადოება მეტად არის ინფორმირებული თვითონ ფენომენის შესახებ,
მეტად აქვს ინფორმაცია იმ სერვისების შესახებ, რომელიც არსებობს ქალთა და ოჯახში ძალადობის, ასე ვთქვათ, დანაშაულთან მიმართებით, შესაბამისად გაიზარდა მიმართვიანობამ სამართალდამცავი ორგანოების მიმართ, რაც თავის მხრივ აისახა იმაზე, რომ სამართალდამცავი ორგანოებს აქვთ რეაგირების მეტი საშუალება, თუნდაც შემაკავებელი ორდერების რაოდენობა მეტყველებს იმ გარემოებაზე, რომ მიმართვიანობამ დრამატულად იმატა ბოლო პერიოდში. ბოლო 3 თვის მონაცემებით 1400-მდე შემაკავებელი ორდერი არის გამოცემული მხოლოდ სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან და ასევე მნიშვნელოვანი აღინიშნოს ისიც, რომ რა თქმა უნდა, მიმართვიანობა თავისთავად ხელფეხს უხსნის სამართალდამცავ ორგანოებს იმისათვის, რომ მათი საქმიანობა იყოს ბევრად უფრო ეფექტიანი და შედეგის მომცემი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ თუ კი ინფორმაცია არ მივიდა სამართალდამცავი ორგანოების, ასე ვთქვათ, ყურამდე და მათი, ასე ვთქვათ, დაფარვის ქვეშ არ მოხდა ეს საკითხი, ბუნებრივია ისინი მოკლებული იქნებიან შესაძლებლობას, რომ რეაგირება მოახდინონ. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს ისიც, რომ ახალგაზრდებში არის განსხვავებული დამოკიდებულება, ისინი ნაკლებად შემწყნარებლები არიან ოჯახური დანაშაულის, ზოგადად ქალთა და ოჯახში ძალადობის მიმართ, რაც ასევე პოზიტიურია და ამიტომ არის უაღრესად მნიშვნელოვანი განათლების სისტემის როლი ამ დანაშაულთან ბრძოლაში. სკოლის ასაკიდანვე და უფრო ადრეც, ასე ვთქვათ, არასრულწლოვანთან მუშაობა იმისათვის, რომ მათ მაქსიმალურად ჯანსაღი დამოკიდებულება ჩამოუყალიბდეთ ამ სამწუხარო ფენომენის მიმართ. რაც შეეხება სახელმწიფოს ძალისხმევას, სახელმწიფოს ძალისხმევა არ არის, ასე ვთქვათ, ერთხაზოვანი. ჩვენ ზრუნავთ იმაზე, რომ ერთის მხრივ პოლიტიკური ნების დემონსტრირება იყოს ძალიან ცხადი და მე მგონი ამ მხრივ ნამდვილად მკაფიო გზავნილები არის საზოგადოებამდე დატანილი. მეორეს მხრივ გვინდა, რომ არსებობდეს ინსტიტუციური მექანიზმი, რომელიც კოორდინაციას გაუწევს ყველა უწყების საქმიანობას და რეალურად უზრუნველყოფს იმას, რომ ეს საქმიანობა იყოს გაერთიანებული და შედეგზე ორიენტირებული. ასევე ვზრუნავთ მუდმივ რეჟიმში საკანონმდებლო სივრცის გაუმჯობესებაზე, იმ სერვისების გამრავალფეროვნებაზე, რომელიც მსხვერპლებს უნდა მიეწოდოთ და ცნობიერების ამაღლებაზე, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ კი ცნობიერება და მენტალობის ტრანსფორმირება არ მოხდა ამ დანაშაულთან მიმართებით, ისე მხოლოდ სახელმწიფო ნამდვილად მოკლებულია რეაგირების საშუალებას. ეს არის ასე ვთქვათ, ის საკითხი, რომელზეც ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ და მნიშვნელოვანია ყველას გაერთიანებული ძალისხმევა და გულისხმობ, რა თქმა უნდა, სამოქალაქო სექტორს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, საზოგადოებას თვითონ, იმიტომ რომ მათი მხრიდან აქტიურობა და ჩართულობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენთვის, როგორც სახელმწიფოსთვის. აღმასრულებელ ხელისუფლებაში შექმნილია უწყებათა შორისი კომისია, რომელიც წარმოადგენს გენდერული თანასწორობის მიმართულებით აღმასრულებელ ხელისუფლებაში არსებულ ინსტიტუციურ მექანიზმს. რა სამომავლო გეგმებს იმუშავებს აღნიშნული კომისია და რა ძირითადი პრიორიტეტები იკვეთება? კი ბატონო, ასეთი ინსტიტუციური მექანიზმის არსებობა ცალსახად მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური ნება ქალთა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლისთვის. უაღრესად მნიშვნელოვანია ამ კომისიის როლი იმ თვალსაზრისით, რომ ის ახდენს მობილიზებას ყველა რესურსის და ძალის სახელმწიფო უწყებების იმისათვის, რომ ერთის მხრივ სწორად განისაზღვროს პოლიტიკა ქალთა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის და მეორეს მხრივ მოხდეს მისი ეფექტიანი და კოორდინირებული განხორციელება. ასევე მნიშვნელოვანია ამ კომისიის როლი იმდენად, რამდენადაც იგი ასევე განახორციელებს მონიტორინგს ეგრეთ წოდებული სტამბოლის კონვენციით გათვალისწინებული მოთხოვნების შესრულებაზე. ანუ ერთგვარად, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესრულებაზეც განახორციელებს მონიტორინგს. ამ კომისიის შემადგენლობაში შედიან მინისტრის მოადგილეები სხვადასხვა უწყებებიდან და ასევე სათათბირო ხმის უფლებით ხელისუფლების სხვა შტოს წარმომადგენლებიც, რაც ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტშიც არსებობს გენდერული თანასწორობის საბჭო, ანუ ინსტიტუციური მექანიზმი და მნიშვნელოვანია ყველა მექანიზმში იყოს კოორდინირებული და მჭიდრო თანამშრომლობა იმისათვის, რომ პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ დავგეგმავთ გენდერული თანასწორობის დღის წესრიგის წინ წაწევისათვის იყოს თანმიმდევრული და შედეგზე ორიენტირებული. როგორც ვიცით, ცოტა ხნის წინ შეიქმნა შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტი და მოსახლეობას რომ ავუხსნათ, როგორ და რა შემთხვევაში შეუძლიათ მიმართონ აღნიშნულ სამსახურს და რა სახის დახმარება შეიძლება გაუწიოს აღნიშნულმა დეპარტამენტმა მათ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა თქმა უნდა, ამ დეპარტამენტის შექმნამდეც ძალიან აქტიურად მუშაობდა ქალთა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ბრძოლის მიმართულებით, მაგრამ რეალურმა და კონკრეტულმა გამოწვევებმა, რომელიც ამ კუთხით არსებობდა, გახადა, ასე ვთქვათ, საჭირო აი ამ დეპარტამენტის ჩამოყალიბება.
ეს დეპარტამენტი რეალურად არის პასუხისმგებელი სხვადასხვა კატეგორიის დანაშაულებზე, გამოძიების მიმდინარეობაზე, მონიტორინგის განხორციელებაზე და მათ შორის, რა თქმა უნდა, ოჯახურ დანაშაულებზე, ქალთა და ოჯახის ძალადობის, ასე ვთქვათ, თემაზე, მომხდარ დანაშაულებზე, ისინი უზრუნველყოფენ, ასე ვთქვათ, რომ გამოძიება იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი ხარვეზების გარეშე და შედეგზე ორიენტირებული. შესაბამისად, ამ დეპარტამენტის შექმნა მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ სახელმწიფოსთვის კიდევ ერთხელ ხაზგასმით პრიორიტეტულია ეს საკითხი და რაც შეიძლება კომპლექსურად და კოორდინირებულად უწყებათა მხრიდან, ასე ვთქვათ, საპასუხო მექანიზმები დაარსებაზე ფიქრობს იმისათვის, რომ გავიმკლავდეთ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას. ადამიანის უფლებათა საკითხებზე რა ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო მოსახლეობის ინფორმირებულობისთვის არა მხოლოდ დედაქალაქში, არამედ რეგიონებშიც? მადლობა ამ კითხვისთვის. ეს ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია რომ მოსახლეობა მიცოდეს რას გეგმავს სახელმწიფო, ერთი მხრივ და მეორე მხრივ კონდეს მუდმივი კონტაქტი მოსახლეობასთან იმისათვის რომ კონკრეტული პრობლემების იდენტიფიცირება მოხდეს და გამოიკვეთოს ის საკითხები, რომელზეც მუშაობა უნდა გააძლიეროს მოკლედ სახელმწიფომ. ამ მიმართულებით ჩვენ დღევანდელი სტუმრობა თელავში სწორედ ამ მიზნის მიღწევას ემსახურება. დღეს ქონდა შეხვედრა დემოკრატიული ჯანმრთელობის ცენტრში, სადაც საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად ქონდა შესაძლებლობა რომ გვესაუბრა სწორედ ერთი მხრივ სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებულ ღონისძიებებზე და მეორე მხრივ მოგვესმინა თუ რა პრობლემები აწუხებთ ადგილზე ადამიანებს, ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით, რა მიმართულებებით ხედავენ ძირითად პრობლემებს. ამ ტიპის შეხვედრები ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ყველა რეგიონში საქართველოს. გასულ წელს მე ვახსენე სამთავრობო სამოქმედო გეგმა, როდესაც ჩვენ ვიყავით ამ გეგმის შემუშავების პროცესში, ქონდა დაახლოებით 10 მსგავსი ტიპის შეხვედრა, რამაც მოგვცა შესაძლებლობა რომ დაგვენახა მთლიანი სურათი ქვეყანაში არსებული რეალობის შესახებ, იმიტომ რომ რეგიონებს მაინც განსხვავებული სპეციფიკა აქვთ. შესაბამისად აუცილებელია ეს მუდმივი კონტაქტის არსებობა და სწორედ ამ თვალსაზრისით ცხადია რომ რეგიონები არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თბილისში ინფორმაციის გაცვლის, მოდი ასე ვთქვათ, მოსახლეობასთან კომუნიკაციის უფრო მეტი მექანიზმი, მეტი ინსტრუმენტი, მეტი სივრცე არსებობს. შესაბამისად ჩვენი გააქტიურება რეგიონებში სწორედ ამ მოდი ასე ვთქვათ, ამ ლუფტის ამოვსებას ემსახურება. იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა დავინახოთ კონკრეტულად რა პრობლემები აწუხებთ ადამიანებს რეგიონებში და უნდა გქონდეთ ადამიანებს განცდა იმის რომ სახელმწიფო გეგმავს პოლიტიკას ისე რომ მათი აზრი არის გათვალისწინებული, მათ უნდა იგრძნონ თავი როგორც მონაწილე გადაწყვეტილების მიღების პროცესში და სწორედ მსგავსი ტიპის ღონისძიებებით ჩვენ ვცდილობთ რომ ეს მოდი ასე ვთქვათ ეს ინფორმაციის გაცვლის პროცესი გაუმჯობესოთ და დღევანდელი გადაცემაც ცხადია რომ ამ მიზანს ემსახურება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ან ცნობიერების ამაღლების კუთხით რაც აქტივობებს რაც შეეხება, უაღრესად მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ღონისძიებების განხორციელება და უბრალოდ რომ დავამატოთ ორნიკევრაც ისაუბრა იმაზე, უწყებათა შორისი კომისია ქალთა და ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებზე ასრულებს მუშაობას ეროვნულ საკომუნიკაციო სტრატეგიაზე, რომელიც ფაქტობრივად გააერთიანებს სხვადასხვა უწყებების მხრიდან უკვე განხორციელებულ ძალისხმევას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებდა კამპანიას ძალადობას, იგივე იუსტიციის სამინისტროს კამპანია, იგივე ჯანდაცვის სამინისტროს კამპანია, მაგრამ ბუნებრივია მნიშვნელოვანია ამ უწყებების ძალისხმევის გაერთიანება და ერთობლივი, ასე ვთქვათ, მესიჯებით, გზავნილებით ამ დანაშაულთან დაპირისპირება და სწორედ ამიტომაც უაღრესად მნიშვნელოვანია რეგიონებში გასვლა, ერთის მხრივ მათთვის ინფორმაციის მიწოდება იმ საკანონმდებლო ცვლილებების თაობაზე, რომელიც განხორციელდა, რა შედეგებთან მიგვიყვანს ეს საკანონმდებლო ცვლილებები და მეორეს მხრივ ადგილობრივი, ასე ვთქვათ, პრობლემების შესახებ ინფორმაციის მიღება იმისთვის, რომ მომავალში ჩვენს მიერ დაგეგმილი პოლიტიკაც იყოს მაქსიმალურად შედეგის მომტანი და ასახავდეს იმ რეალურ საჭიროებებს და გამოწვევებს, რომელიც რეგიონალური კუთხით არსებობს. და სისხლის სამართლის კოდექსში დასჯადი გახდა ქალთა გენიტალიების დამახინჯება. გარდა კანონში ჩაწერისა, რა ღონისძიებებს ატარებს სახელმწიფო აღნიშნული პრობლემის აღმოსაყრელად, ამაზე რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, მოგახსენებთ.
ზოგადად სახელმწიფოს მიდგომა არ არის მხოლოდ და მხოლოდ მკაცრი სისხლისამართლებრივი პოლიტიკის დაპირისპირება დანაშაულის და პრობლემის წინააღმდეგ. კომპლექსური საკითხები საჭიროებენ კომპლექსურ მიდგომას და გადაჭრას პრობლემის და ამიტომაც, რა თქმა უნდა, სისხლისამართლის დანაშაულთან ერთად, კრიმინალიზაციასთან ერთად, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვაწარმოოთ სამუშაოები, როგორც თემში ავტორიტეტით მოსარგებლე პირებთან, მაგალითად თემის ლიდერებთან, ისევე რელიგიურ ლიდერებთან, იმიტომ რომ ძალიან ასე ვთქვათ, სენსიტიური საკითხებია. ბოლო კვლევამ, რომელიც განახორციელა გაეროს მოსახლეობის ფონდმა და დაავადებათა კონტროლის ცენტრმა, რეალურად აჩვენა, რომ ასე მკაფიოდ არ გამოიკვეთა, რომ აღნიშნულ საზიანო პრაქტიკას აქვს ადგილი საქართველოს მასშტაბით, თუმცა გარკვეული საფუძვლიანი ეჭვები და ვარაუდები გამოითქვა იმასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ ამის თაობაზე არ საუბრობენ, საჯაროდ ეს ინფორმაცია არ გამოაქვთ, მაგრამ რეალურად ეს პრაქტიკა ხორციელდება. ხშირ შემთხვევაში ამ პრაქტიკის განხორციელებას წინ უძღვის გარკვეული სრულწმენები და წარმოდგენები იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს რომელიმე რელიგია, ასე ვთქვათ, ან ახარისებდეს, ან ხარს უჭერდეს აღნიშნული საზიანო პრაქტიკების განხორციელებას, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად მცდარი მოსაზრება და ამაში დაგვერწმუნა რამოდენიმე ღონისძიებამ, რომელიც ჩაატარა უწყებათა შორისმა კომისიამ ზუსტად რელიგიურ ლიდერებთან ერთად. ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენელმა ცალსახად დააფიქსირა თავიანთი მკაფიო მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ საზიანო პრაქტიკები და ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი მაქვს ქალთა გენიტალიების დასახიჩრებასთან არანაირად წახალისებული არ არის რელიგიით, უფრო მეტიც პირიქით ისინი ემიჯნებიან და ასე ვთქვათ, გამოთქვამენ თავიანთ მოსაზრებას, რომ ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი და მიუღებელი და ერთობლივი დოკუმენტიც კი შემომუშავეთ, რომლითაც ისინი მოუწოდებენ ერთის მხრივ საზოგადოებას, რომ თავი შეიკავონ ასეთ საზიანო პრაქტიკის განხორციელებისგან და მეორეს მხრივ ხაზს უსვამენ იმ სავალალო შედეგებს, რომელიც შეიძლება შედეგად მოყვეს იგივე ქალთა გენიტალიების დასახიჩრებას. ამიტომ სახელმწიფოს მიდგომა არის კომბინირებული მიდგომა, ეს არის ერთის მხრივ ადეკვატური და ასე ვთქვათ, ზომიერი სისხლისამართლებრივი პოლიტიკა და მეორეს მხრივ ცნობიერების ამაღლებაზე ორიენტირებული კამპანიების და ღონისძიებების განხორციელება იმისათვის, რომ მოხდეს დამოკიდებულების შეცვლა, საზოგადოებრივი ცნობიერების ასე ვთქვათ, გადაფორმირება და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს რეაქცია და პასუხი იყოს ადეკვატური პრობლემასთან მიმართებით. დიახ, და თვითონ ძალადობის მსხვერპლებს რა სერვისებს აწოდებს სახელმწიფო? კი ბატონო, ამ ძალადობის მსხვერპლებს ბუნებრივია ხშირ შემთხვევაში ძალიან უჭირთ ზოგადად ამ თემაზე საუბარი და მიმართვა სახელმწიფო უწყებებისადმი, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდში მომატებულმა მიმართვიანობამ აჩვენა ის, რომ ნდობა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ და რეალურად, ასე ვთქვათ, ცნობიერება ამ პრობლემასთან დაკავშირებით არის გაზრდილი. არის რამოდენიმე გზა, რა თქმა უნდა, ანუ ადმინისტრაციული წესით რეაგირება ქალთა და ოჯახის ძალადობის დანაშაულზე, ასევე სისხლისამართლებრივი წესით რეაგირება და ასევე არსებობს ალტერნატიული მექანიზმი, ეს არის მსხვერპლის სტატუსის განსაზღვრელი ჯგუფი, რომელიც ფუნქციონირებს საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში. რეალურად ეს ჯგუფი არის მულტიდისციპლინური შემადგენლობის და მასში ჩართულები არიან როგორც სოციალური მუშაკები, იურისტები, ფსიქოლოგები, ძირითადად არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, დამატებითი მექანიზმი სამართალდამცავ ორგანოებთან ერთად იმისათვის, რომ პოტენციურმა მსხვერპლმა მიიღოს მსხვერპლის სტატუსი და შემდგომ უკვე ისარგებლოს ყველა იმ სერვისით, რომლითაც სახელმწიფო უზრუნველყოფს მსხვერპლებს. ჩვენ დღევანდელი მოცემულობით საქართველოს მასშტაბით გვაქვს 4 თავშესაფარი. თავშესაფარში ხვდებიან სტატუსის მქონე პირები, მსხვერპლის სტატუსის მქონე პირები და ბუნებრივია ეს თავშესაფრები ემსახურებიან არა მხოლოდ ოჯახის ძალადობის მსხვერპლებს, არამედ სექსუალური ძალადობის მსხვერპლებს ზოგადად და იქ არსებული სერვისები არის საკმაოდ მრავალფეროვანი, დაწყებული იურიდიული დახმარებიდან დამთავრებული, თქვათ, კონკრეტული პროგრამებით, რომლებიც მსხვერპლს აღჭურვავენ იმ ცოდნით და ასე ვთქვათ, უნარებით, რომლებიც მათ ჭირდებათ იმისათვის, რომ შემდგომ დამოუკიდებლად გააგრძელონ ცხოვრება და მოხდეს მათი უმტკივნეულო დაბრუნება საზოგადოებაში. ბუნებრივია ამ თავშესაფარში გარკვეული პერიოდით არის შესაძლებელი მსხვერპლის გაჩერება, ეს არის 3 თვიდან მაქსიმუმ 9 თვემდე
და აი ამ პერიოდის განმავლობაში სახელმწიფო მაქსიმალურად ზრუნავს, რომ ერთის მხრივ მოხდეს მსხვერპლის რეაბილიტაცია და მეორეს მხრივ მისი მომზადება საზოგადოებაში დაბრუნებისათვის. ასევე არსებობს კრიზისული ცენტრები, ეს არის 3 კრიზისული ცენტრი საქართველოს მასშტაბით და კრიზისული ცენტრი არის უფრო დაუყოვნებლივი, ასე ვთქვათ, რეაგირების მექანიზმი და აქ მოხვედრისათვის პირს არ ესაჭიროება სტატუსი და ეს არის შედარებით მოკლევადიანი ინტერვენცია სახელმწიფოს მხრიდან, რომ აი დაუყოვნებლივი საჭიროებები მსხვერპლს დაუკმაყოფილოს. ბუნებრივია გარკვეული გამოწვევები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ თავშესაფრის თუ კრიზისული ცენტრის დატოვების შემდგომ მსხვერპლი შეიძლება რიგ შემთხვევაში იძულებული გახდეს დაუბრუნდეს, ისევ მოძალადეს ან დაბრუნდეს ისევ იმ ძალადობრივ გარემოში, რომელსაც იგი გამოექცა, ამიტომ ნიშნულოვანია სახელმწიფო მეტი ძალისხმევა გადაიტანოს და მეტი ყურადღება მივაქციოთ უკვე პოსტ-შელტერულ, პოსტ-თავშესაფრის პერიოდს და ამ მიმართულებითაც მიდის მუშაობა, რომ მაქსიმალურად შევიმუშაოთ პროგრამები, ან ასე ვთქვათ, პროგრამათა ერთობლიობა, რომელიც თავშესაფრის დატოვების შემდგომ ეტაპზე იქნება გათვლილი. და ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით როგორი მდგომარეობაა საქართველოში? მოგახსენებთ, ანუ სამოქალაქო კოდექსში საკანონმდებლო ცვლილებებით რომ დავიწყოთ, შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც 18 წლამდე ქორწინებაში შესვლა არის შეუძლებელი, თუ კი ადრე 18 წლამდე გამონაკლისი სახით შეიძლებოდა დაქორწინება მშობლების ნებართვით ან სასამართლოს თანხმობით, 2017 წლის იანვრიდან უკვე ეს შეუძლებელი არის, მაგრამ ერთია საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება და მეორე არის რეალურად არსებული პრაქტიკა, ბუნებრივია, ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, იფიქრებენ ათას გზას და ხერხს და მეთოდს, რომ გვერდი აუარონ საკანონმდებლო რეგულაციებს და პრაქტიკაში ეს, ასე ვთქვათ, საზიანო პრაქტიკები მაინც გრძელდება, თუმცა, აი ძალიან მინდა თქვენი ეთერის მეშვეობით საზოგადოებამდე დავიტანო ის თუ რატომ ეს კონკრეტული ასაკი და რატომ ჩაერია საერთოდ სახელმწიფო ამ საკითხში. ეს ხშირ შემთხვევაში აღიქმება, რომ ასე ვთქვათ, სიყვარულის წინააღმდეგ ბრძოლად, არ ვიცი, სხვადასხვა ასე ვთქვათ, სათაურებით ამკობენ სახელმწიფოს ამ პოლიტიკას, მაგალითად, როგორიც არის დემოგრაფიული განვითარების წინააღმდეგ გალაშქრება და ასე შემდეგ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს ასე არ არის. უბრალოდ 18 წლამდე ადამიანი ფიზიკურად, ბიოლოგიურად, რეპროდუქციული ფუნქციებიდან გამომდინარე არ არის მზად, რომ თუნდაც იმშობიაროს, ხშირ შემთხვევაში ადრეულ ასაკში მშობიარობა დაკავშირებულია დედათა სიკვდილიანობასთან და ამას არსებული სტატისტიკაც ხატყობს. ასევე პრობლემა არის ისიც, რომ ადრეული ქორწინების გამო ხშირ შემთხვევაში თავს ანებებენ საგანმანათლებლო პროცესს და ვერ ასრულებენ განათლებას, რაც იმაზე აისახება, რომ ისინი ვერ ახდენენ რეალიზებას საკუთარი თავის, როგორც საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, რჩებიან, რა თქმა უნდა, პროფესიის გარეშე, ხშირ შემთხვევაში შემდგომ დამოკიდებულები ხდებიან თავიანთ მეუღლეზე, მეორე ნახევარზე. და იწყება გარკვეული პრობლემები, როგორიც არის ფსიქოლოგიური ძალადობა, გადაზრდილი ფიზიკური ძალადობაში და ასე შემდეგ. ამიტომ სახელმწიფოს სურვილი და სახელმწიფოს მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი არის ის, რომ ახალგაზრდა თაობა მოახდინოს საკუთარი თავის და შესაძლებლობების მაქსიმალური რეალიზება და ჩვენ გვყავდეს ჯანსაღი, ჯანმრთელი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები, რომლებიც მაქსიმალურად დაიმკვიდრებენ თავიანთ ადგილს ამ საზოგადოებაში. ბატონო თორნიკე, თქვენთან რომ გადმოვიდეთ, თქვენ გქონდათ შეხვედრა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან და ასევე თქვენ ესტუმრეთ თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტს და გქონდათ შეხვედრა სტუდენტებთან. რა პრობლემები აწუხებდათ და რა კითხვებით მოგმართავდნენ ისინი? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, სოფომ ახალგაზრდები ახსენა და ამ კონტექსტში ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა. ჩვენ საუბრობდით ზოგადად ადამიანის უფლებებზე, სხვადასხვა უფლებათა ჯგუფზე, სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე, ამ უფლებების პატივისცემის დაცვის და აღსრულების კონტექსტში და ასევე საუბრობდით მათი პერსპექტივიდან დანახულ სხვადასხვა პრობლემატურ საკითხებზე, რა მიმართულებით ხედავენ პრობლემას ადგილზე და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ მათი ინტერესი ამ საკითხების მიმართ ჩვენ ამან ოპტიმისტურად განგვაწყო, იმიტომ რომ ერთი მხრივ მათ აქვთ გარკვეული ინფორმაცია და რაღაც ინტელექტუალური ცნობის მოყარეობა იმისათვის, რომ უფრო და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ და ჩვენთვის ეს იყო კარგი შესაძლებლობა, რომ დაგვენახა
ადგილზე თელავში, თელავის უნივერსიტეტში სტუდენტების, მოდი ასე ვთქვათ, დამოკიდებულებები, განწყობები და მათი ცოდნა ამ მიმართულებით და ჩვენის მხრივ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე გავამახვილებთ ყურადღება იმისათვის, რომ გარკვეული ინტერესი კიდევ უფრო გაგვეღვივებინა მათში. ჩვენ ძირითადად საუბრობდით უფლებათა ურთიერთდაკავშირებულობაზე და ურთიერთდამოკიდებულებაზე, საუბრობთ იმაზე, რომ უფლებები, სხვადასხვა ჯგუფის უფლებები, სამოქალაქო პოლიტიკური უფლებები, სოციალური უფლებები ერთმანეთთან არის ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული და ერთი უფლების რეალიზება ავტომატურად, უბრალოდ ერთი უფლების რეალიზების კონტექსტში არსებული პრობლემა აისახება მეორე უფლების რეალიზებაზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, სწორედ გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ ეს უფლებები არის მჭიდროდ დაკავშირებული ერთმანეთთან, იმიტომ არ შეიძლება ჩვენ დავინახოთ ადამიანის უფლებები რაღაც კონტექსტიდან ამოკლეჯილოთ, ის ჩვენ ერთთლიანობაში უნდა დავინახოთ. შესაბამისად, პრინციპში იმცირე დროში რაც ჩვენ გქონდა ამ საკითხებზე ვსაუბრობდით, მათ რამდენიმე პრობლემურ საკითხზე გაამახვილეს ყურადღება, ერთ-ერთი არის ის საკითხი, რაზეც სოფო საუბრობდა, გენდერული თანასწორობის, ოჯახის ძალადობის, ქალთა ძალადობის საკითხებზე, თუმცა მათი განწყობა, მათი დამოკიდებულებები აჩვენებს იმას, რომ საზოგადოებაში, მოდი ასე ვთქვათ, გარკვეული კულტურული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ცვლილებები მიმდინარეობს და ეს სამომავლო პერსპექტივებს გვაჩვენებს ჩვენ და როგორც აღნიშნე, ოპტიმისტურად განგვაწყობს. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ჩვენთვის დღეს. და სკოლის მოსწავლეებთანაც თუ ატარებთ თქვენ შეხვედრებს, საინფორმაციო შეხვედრებს? სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები მუშაობენ ამ მიმართულებით, რასაკვირველია, შინაგან საქმეთა სამინისტრო, განათლების სამინისტრო, თვითონ სკოლაში ძალადობასთან დაკავშირებით, ბულინგის პრობლემასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. იცით, რომ ეს ძალადობა სკოლაში არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა. პირადად ჩვენ, ანუ მე ამ ტიპის ღონისძიებაში მონაწილეობას არ ვიღებ, თუმცა საქართველოს მთავრობა და კონკრეტული პასუხისმგებელი უწყებები ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობენ და ცხადია, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ გარკვეული ტრანსფორმაცია მოხდეს ადამიანების მენტალობაში, ჩვენ ეს უნდა დავიწყოთ სკოლიდან, იმიტომ რომ სკოლა არის ერთ-ერთი პირველი ეტაპი, როდესაც ადამიანი იწყებს სოციალიზაციას და მისი, მოდი ასე ვთქვათ, შეხედულებათა სისტემა ყალიბდება, ღირებულებათა სისტემა ყალიბდება. და ამ თვალსაზრისით ცხადია, რომ სკოლებში მოსწავლეებთან მუშაობის გააქტიურება, გაინტენსიურება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ გარკვეულ სხვადასხვა მიმართულებებით შევცვალოთ ვითარება ამ ქვეყანაში. ანუ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია მუდმივი პროფესიული გადამზადება იმ პროფესიონალებისა, რომლებსაც შეხება აქვთ ქალთა და ოჯახის ძალადობასთან. მე შემიძლია გითხრათ, რომ ინტენსიურად მიმდინარეობს ტრენინგთა ციკლი, როგორც გამომძიებელთა გადამზადების და გულისხმობს სპეციალიზირებულ გამომძიებელებს, ისე სპეციალიზირებულ პროკურორებს, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ კიდევ უფრო მეტად გვინდა, რომ ამ ადამიანებს ენდობოდნენ და როდესაც პრობლემით მივა ადამიანის სამართალდამცავ ორგანოში, მათ დახვდეს პროფესიონალი ადამიანი, სათანადო ცოდნით, სათანადო გამოცდილებით აღჭურვილი და ბუნებრივია ეს ყოველთვის პოზიტიურად აისახება შედეგზე, გულისხმობს სწორი კვალიფიკაციის მიცემას დანაშაულისთვის და საბოლოო ჯამში სასამართლოსთვის იმ ფორმით საქმის წარდგენაში, რომ დადგეს გამომტყუნებელი განაჩენი და ყოველ შემთხვევაში განაჩენი, რომელიც შეესაბამება იმ მძიმე ქმედებას, რომელიც ჩაიდინა მოწალადემ. ასე რომ პროფესიული გადამზადების კურსების მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ძალისხმევა, რომ ეს იყოს უწყვეტ რეჟიმში და მუდმივად მიმდინარეობდეს. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ პრემიერ-მინისტრის თანაშემწე ადამიანის უფლებათა და გენდერული თანასწორობის საკითხებში ქალბატონი სოფო ჯაფარიძე და ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს მრჩეველი ბატონი თორნიკე დვალი. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, ასეთი სასიამოვნო დისკუსიისთვის. ახლა კი შეგახსენებთ, რომ გადაცემა მომზადებულია USAID-ის მიერ აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში პროლოგის ფინანსური მხარდაჭერით. აღნიშნული პროექტი მეორე წელია, რაც ხორციელდება უკვე 10 ქალაქში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელების მიერ. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მაყურებელს.